საქმენდილი სეთერ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც ხელახლა ერთიეს რამდენიმე დღეს და ივა გილოცავ. ივა ჭყონია დღეს დიმეს ჯორჯიას დაფუძნებელ დირექტორს, რამაზ მამაცაშვილს მასპინძლობთ. თუმცა სანამ სტუმართან საუბარს დავიწყებთ, ივარებთ დიდი ხანი არ ყოფილი ხარ ჩვენთან ეთერში ამ პანდემიურ რეალობაში, სტუდიაში მიხარია უკვე რომ ხედავ, გილოცავ კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ სტატუსთან ეთერში მოხვა, იმიტომ რომ ჩვენ მართლა მე ჩაულებრივად თქვენი გუნდის წევრი ვარ. ხადია. რა რაღაცა ახალი ეტაპი იწყება, ესე მგონია და მოხარული ვარ რომ მოვედი დღეს და ჩვენი ასოციაციის ახალ წევრთან ერთად მოვიკითხო ამბები, სანამ ერთ კონკრეტულ ახალ წევრზე ვისაუბრებთ, ამ პროცესებიდან გამომდინარე, რა ხდება ასოციაციაში, როგორ მიდის სამუშაო. ცით რა, საკმაოდ ბევრი პრობლემები იყო. მე შემიძლია თამამად თქვა, ხმამაღლა, რომ ასოციაციის წევრი კომპანიები, სადისტრიბუციო კომპანიები, რომლებიც უწყვეტად ამარაგებდნენ მაღაზიას, ფაქტიურად ფრონტის წინა ხაზზე იყვნენ და ვერაფრით ვერ გამოვარჩევ იგივე ექიმებისგან, რომლებიც დღეს თქვათ პირველ ფლანგზე დგანან და არიან მაღალ რანგში აყვანილი. დამერწმუნეთ, რომ თითოეული ის დისტრიბუტორი, რომელიც იგივე იმ ზონაში, რომელიც დახურული ზონა იყო, მარნეული იყო, ბოლნისი იყო, შედიოდნენ თავიანთი ყველანაირი შიშის გარეშე, ფაქტიურად ესე შემიძლია თქვა, ანუ მხოლოდ და მხოლოდ თავიანთ თავზე ჰქონდა დაღებული ის რისკ ფაქტორი, ან რაღაცა პროცენტული მაჩვენებელი ხო იყო იმისი, რომ უკან რო დაბრუნდებოდნენ, რაღაც პრობლემა შექმნა, მაგრამ ნამდვილად ეს თითოეულ კომპანიას მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენ ეთერ საშუალებ და თითოეულ იმ ადამიანს, რომელიც ფრონტის წინა ხაზზე იყო ეს სადისტრიბუციო კომპანიის თანამშრომლები და რა თქმა უნდა არ შემიძლია გამოვყო რიტეილ სექტორის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, რომლებიც აგრეთვე პირნათლად ემსახურებოდნენ ამ რთულ პერიოდში. რა თქმა უნდა, ბევრი დაბრკოლებები შეხვდა, ბევრი პრობლემები შეხვდა. ეხლა რა თქმა უნდა, ეს რაღაც თემები თავრობისთვის იყო უცხო და სწორედ ამ დროს გამოჩნდა, რომ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი იყო, რომელიც შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ახლოს ვიყავით, ჭიდრო კომუნიკაციაში ვიყავით შესაბამისად თავრობასთან და გარკვეულწილად კონსულტაციებსაც ვაძლევდით, რა გაეკეთებინათ, რომ ეს ჯაჭვი არ ჩავარდნილიყო, თორე რეალურად არსებობდა იმის საფრთხე, რომ ფიზიკურად ვერ შეძლებდნენ სადისტრიბუციო კომპანიები ოპერირების გაგრძელებას, მუშაობას, იმდენად კაცრი რეგულაციები შემოდიოდა ყოველკვირეულად და ფიზიკურად ვერ გააგრძელებდა რიტეილ სექტორის მუშაობას, მაგრამ ნუ მიხარია, რომ რაღაც კუთხით, რაღაც პრობლემები ერთობლივად გადავლახეთ, მოგვისმინეს და ფაქტიურად მივიღეთ ის, რომ დახლები არ იყო ცარიელი და ის პრობლემა, რომელიც არაერთ ქვეყანას შეექმნა, ჩვენ ქვეყანას არ შეექმნა და დამერწმუნეთ, რომ ეს იყო ჩვენი ერთობლივი ბრძოლის, მე ესე ვიტყოდი, ბრძოლას დავარქმევდი შედეგი და ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ პანიკა არ გაჩენილიყო ჩვენ ქვეყანაში და დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მოსახლეობას, რომ გაგებით გაეკიდა, მოეკიდა იმ სიტუაციაში, რაც ხდებოდა და რა თქმა უნდა, ყველაფერი წავიდა დაბალანსებულად და არაერთხელ ამიხსნია მე არაერთი ეთერის საშუალებით, რომ მარაგების პრობლემა არ იყო და დღევანდელი რეალობაც ეგ არის, რომ საკმაოდ დიდი იყო მარაგები, მარაგებში ნამდვილად პრობლემა არ აქვს. თუმცა, ნუ გამომდინარე ჩვენ ძვირფასი ლარიდან, სამწუხაროდ ნახეთ, რომ ნომერ პირველი ქვეყანა ვიყავით სოფლიოში, სადაც გაუფასურდა 70 პუნქტი. Ну, ესეთი ალბათ არსად არ ყოფილა, 70 პუნქტით, რამაც ძალიან სერიოზული დარტყმა მიაყენა კომპანიებს, როგორც სადისტრიბუციო კომპანიებს, აგრეთვე წარმოებელ კომპანიებს, რომლებიც თავიდან ბოლომდე ნედლეულზე არიან, იმპორტირებულ ნედლეულზე დამოკიდებული. ამიტომ პირდაპირ შემიძლია თქვენი ეთერის საშუალებით განვაცხადო, რომ საკმაოდ რთულ მდგომარეობაში არიან კომპანიები და მათ შეიძლება ითქვას, რომ რაღაც სტაბილურობის წერტილამდე მივიდა ბიზნესი. არა, სტაბილურობის წერტილზე გვაქვს ლაპარაკი. ჯერ ყველაფერი წინ არის, ანუ ჯერ მხოლოდ და მხოლოდ კლება არის. ჯერ შეინიშნება, რომ მივდივართ კლებისკენ და ამას მოწყობს ყველაფერი, თუნდაც იგივე სტატისტიკის ეროვნული ბიუროს მიერ დადებული შედეგებიც, რა როგორ, რანაირად და რა თქმა უნდა, ეს შედეგი სამწუხაროდ უფრო და უფრო ნეგატიური იქნება და ისევ ველოდებით უარეს. ანუ აქ არის, იცით რა, ხა როცა ვსაუბრობთ, რომ მაღაზიებში ხო რიგები იდგა, იყიდებოდა პროდუქტი, ასე შემდეგ. მოთხოვნა იყო პირველადი მოხმარების პროდუქტს. მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე კლასის პროდუქცია, თუნდაც იგივე, ალბათ ლიმონადი იქნება, ეს არ ვიცი, სხვადასხვა გამაგრილებელი სასმელი, კოკა-კოლა,
შოკოლადი ასე შემდეგ, ანუ კლება არის საკმაოდ მაღალი, რადგანაც მოთხოვნა შემცირებული არის, პირველადზე არის მოთხოვნა გაზრდილი. შესაბამისად ძალიან ბევრი უმუშევარი დარჩა, რაღაც ძალიან ბევრს იგივე საიჯარო თანხა აღარ შეუვიდა, ვეღარ შეუვიდა, განა შეუვიდა, თქვა იგივე ტურიზმის სექტორიდან თანხები, რომელიც შემოდოდა, არ შემოვიდა და ეს ხო ჯაჭვია თავიდან ბოლომდე აწყობილი, რომელიც საბოლოო ჯამში ნებისმიერ ბიზნეს ოპერატორს არ თხავს და ნუ ჩვენც რა თქმა უნდა მაგ ჯაჭვში ვართ მოყოლილი და რა თქმა უნდა გარდა კიდევ ფასების ცვლილებას. ფასების ცვლილებას ამ ეტაპზე ნამდვილად არ იქნება, თუ ის კურსი შენარჩუნდა, რაც დღეს არის ფასების ცვლილება, რა თქმა უნდა არ იქნება და ნუ გარდა ამისა საერთაშორისო ბაზარზე შეინიშნება კლება და შესაბამისად იმ პირველადი მოხმარების პროდუქტზე ვთქვათ, როგორიც იყო შაქარი, ბრინჯი, მაკარონი, შესაბამისად ფასების კლებასაც უნდა ველოდოთ, არის ეს მოლოდინიც. სხვა დანარჩენ პროდუქტზე ფაქტიურად ფასები უკვე გაიზარდა და ის ფასები, რომელიც არის მიღებული, დიდი ალბათობით არ შეიცვლება. ყოველ შემთხვევაში გაზდით არ გაიზდება, მაგრამ ნუ ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული ეროვნულ ბანკზე და მთავრობის ეკონომიკურ გუნდზე. მათ თუ არ დააბალანსეს ქვეყანაში სიტუაცია, რა თქმა უნდა, და კიდე თუ გაექცათ ლარი, აქ შემთხვევაში რა თქმა უნდა გარდაუვალი იქნება. თავიდან ბოლომდე ამაზე ალბათ ცალკე ეთერი დაგჭირდება, ახალი წევრი დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას დაახლოებით 15 ახალი წევრი შეემატა სამი თვის განმავლობაში, რაც მე თქვენ ეთერში არ ყოფილვარ და რა თქმა უნდა ექნება წლის ბოლომდე იმის საშუალება, რომ გაგანებიროთ ახალ-ახალი ეთერები და ახალი ინფორმაცია მოვიფიქროთ, მივაწოდოთ მსმენელს და მაყურებელს და ნახოთ რა, როგორ და რა კუთხით ვითარდება და რა პრობლემები აქვს ჩვენ სფეროს, ასე რომ მე მგონი გადავიდეთ დრო არის. შეგვიძლია რომ უკვე დიმეს ჯორჯიაზე მოვიყოთ უფრო მეტი მაყურებლის მომის ამ კიდევ ერთხელ. მადლობა ნდობისთვის, მადლობა ჩვენ დიდ ოჯახში შემოსვლისთვის და წარმატებები მინდა გიცურო. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ კომპანია დიმეს ჯორჯი არის სულ რაღაც 2 წლის დაფუძნებული და საკმაოდ თამამი ნაბიჯია, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ 2 წლის წინ უკვე იმდენად რთული იყო ბაზარზე შემოსვლა, რომ ჩემთვის ფაქტიურად წარმოუდგენელი იყო, რომ ახალი მოთამაშე შემოვიდოდა და მით უმეტეს იმ მიმართულებით, რასაც სადეზინფექციო საშუალებები ქვია და ჰიგიენური საშუალებები ქვია. ამიტომ საკმაოდ თამამი განაცხადი არის და წარმატებები მინდა გიცურო და ძალიან საინტერესო არის, გავიგოთ რითი დაიწყო ეს ყველაფერი, ანუ კი ბატონო, როგორ გადადგე ესეთი თამამი ნაბიჯი, რამ განაპირობა? მივესალმები სულიერ საქართველოს, მოგესალმები თქვენს, გილოცავთ კიდევ ერთხელ მეორე მოწვევის პრეზიდენტობას. მართლა შეუცვლელი ხართ ამ საკითხში და მესამეჯერ და მეოთხეჯერაც რო იყოს, პირადად მე ჩემდობას გამოგიცხადებთ. მადლობა. რაც შეეხება კომპანიის დაარსებას, ამ სისტემაში მუშაობდით დაახლოებით 5-6 წლის განმავლობაში, რასაც ქვია სადეზინფექციო საშუალებები და ჰიგიენური საშუალებები. დისტრიბუციის მიმართულებით. კი, დისტრიბუციის მიმართულებით ერთ-ერთ ძალიან კარგ ჰოლდინგში, სადაც ასე რომ ვთქვათ, პროფესიულად გავიზარდე. ამის მერე რამოდენიმე ჩემ ძალიან ახლო მეგობართან ერთად გადავწყვიტე დამეწყო საქმე, რომელმაც გამომიხატეს ნდობა, სრული ნდობა და დავიწყეთ ოპერირება საქართველოში სადისტრიბუციო საქმიანობით. დღეს გამორეობთ იმპორტი გვაქვს ინდონეზიიდან, თურქეთიდან, რუსეთიდან და ვცდილობთ ხარისხის გავლით ვიმუშაოთ. რა შეიძლება საუკეთესო ხარისხის პროდუქცია შემოვიტანოთ საქართველოში, მივაწოდოთ ჩვენ მოხმარებელს. და პლუს ამას ცოტა მიყვარს ისე საქმის კეთება, რომ არ მოვექცე რაღაც კალაპოტში და ვეძებო სხვა გზები. ამ სხვა გზებიდან ძებნიდან გამომდინარე მივიღეთ ის, რომ სადისტრიბუციო კომპანიამ დაახლოებით 1 წლის თავზე TBC-ის დაჯილდოებაში მივიღეთ მონაწილეობა, ერთ-ერთი პრეტენდენტები ვიყავით განხრაში მოქცევა თანამშრომლების მიმართ, რა. ასე რომ ვთქვათ, ერთი დიდი ოჯახი ვართ 50 ადამიანამდე, რომლებიც ყოველდღურად, როგორც მე მიყვარს ეს საქმე და როგორც მე ვაკეთებ სიყვარულით ამ საქმეს, ისევე გაგებით და სიყვარულით ეკიდებიან ის თანამშრომლებიც. არ გვაქვს ის ზღვარი, რომ დირექტორი იქ ვაიზერი, სუპერვაიზერი თქვენ გეწოდინება დისტრიბუციაში, როგორც არის ძალიან დიდი იერარქია დაწყებული სავაჭრო აგენტით, დასტავკით, პრისეილერით, ვაიზერი, გაყიდვების მენეჯერი, დირექტორი, დამფუძნებელი, ძალიან ბევრი ჯაჭვია, რომელი ჯაჭვის დანაც ერთი რგოლის ამოვარდნას ნიშნავს, რომ საერთოდ მოიშალა სისტემა. ჩავეთვები და ვიკი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დამფუძნებლის უშუალო ჩართულობა და უშუალო ურთიერთობა თანამშრომლებთან, იმიტომ რომ ეს გაცილებით მეტ სტიმულს აძლევს და უკეთესად აისახება რა თქმა უნდა კომპანიის წარმატებაზე. ხარისხი, დისტრიბუციის ხარისხს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ რასაც აკეთებ, იმდენად ხარისხიანს უნდა აკეთებდე, რომ როგორც თქვენ თქვით, ახალი მოთამაშის გამოჩენა ბაზარზე რა შეიძლება შეესთავაზო მომხმარებელს, ხო? შეიძლება
ასერ უნდა ვთქვათ დასაბანი საშუალებები, ხო? ვთქვათ საპონი ერთ-ერთი. Არის რამოდენიმე ბრენდი, 1, 2, 3, ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი დასახელებაა და რატომ უნდა აირჩიოს შენი, ხო? აქ merchandiser-ზე ძალიან ბევრი არ დამოკიდებული, განლაგებაზე ძალიან ბევრია მაღაზიაში დამოკიდებული. დამოკიდებულია იმაზე, როგორ მიაწვდი, რა საფასო სეგმენტით მიაწვდი და რა ხარისხს მიაწვდი. ამ ყველაფერმა ასე რომ ვთქვათ, შედეგი მოგცა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაინც ახლა COVID-მა თავის პრობლემები მოიტანა, სანამ ამ თემაზე გადავალთ. ზოგადად რა პრობლემებს წაწყეთ? ყველაზე მთავარი პრობლემა თქვენთვის თქვა ბიზნესი როდესაც დაიწყეთ, რა იყო იგივე ვისაც სურვილი აქვს დღეს რო სადისტრიბუციო სფეროში ჩაერთოს, თქვა და აი რა რეკომენდაციებს გაწევდით? აი რა პრობლემები იყო პირველი, რა პრობლემებს წაწყეთ? პირველი ყველაზე დიდი პრობლემები არის ის, რომ თანხების მოძიება. სამაკო სექტორი ახალგაზრდა კომპანიებს, ახალდაფუძნებულ კომპანიებს არენდობა, ასე რომ თქვა, სრულიად გასაგებია, რატომაც არენდობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანია არსდება და რამოდენიმე თვეში, 2-3 თვეში უქმდება და სახელმწიფოსთან არანაირი ბერკეტი არ არის. რა არის თქვა მიზეზი იგივე რო არსდება, მე ვეღარ აგზელებენ ოპერებს. მიზეზი ის არის, რომ ძალიან ბევრი შეფერხებები ქონდა, რა იყო გამოწვევა. ჩვენი პირველადი შეფერხება ის იყო, რომ თანხების მოძიება, შემდეგ უკვე დეფიციტი თანხების, იმიტომ რომ ქსელში კონსიგნაციებით ვყიდით პროდუქციას და ქსელური მარკეტები ძალიან დიდი ხნის კონსიგნაციას გთხოვენ, 60, 65 დღე, 70 დღე. ამ 60 დღის მე გარანტირებულადაც ვერ ვიღებთ იმ თანხას, რასაც გვეკუთვნის, რაღაც გაურკვეველ თანხებს გვაჭრიან, რასაც ვერ ვადასტურებთ ვერაფრით და არ გვაქვს ბერკეტი იმისა, რომ მხოლოდ დაურეკოთ მაინც რა, რომ შევეხმიანოთ, რომ აი რა თანხა ჩამოგვეჭრა, რისი საფასური ჩამოგვაჭარი, ჩამოგვაჭერით რა. ანუ კომუნიკაციის პრობლემაც არსებობს. კი, რა თქმა უნდა, ეხლა აქ არის საუბარი მსხვილ სავაჭრო ქსელებზე და რა თქმა უნდა, საცალო სავაჭრო ობიექტებზე და შესაბამისად კიდევ ერთხელ მინდა თქვენ ეთერ საშუალებით ყურადღება გავამახვილო, რომ კონკურენცია აგენტოს მიერ დაიდო დასკვნა დაახლოებით 2 თვის წინ, რომელიც ხატყობს, რომ რეგულაცია, რომელიც არსებობს ამერიკაში, რომელიც არსებობს ევროპაში, ცენტრალურ აზიაში, ანალოგიურ უნდა იყოს ჩვენ ქვეყანაში, რა დაიქნას დაცული უფლებები სადისტრიბუციო მწარმოებელი კომპანიების, რომელიც ფაქტიურად ეხა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვართ ჯუნგლებში ჩვენის, რომ შესული რიტეილ სექტორთან ერთად და დომინანტი არის და რა თქმა უნდა ძალაუფლება მხოლოდ ერთ ხარეს არის სამწუხაროდ. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე აქტიურად მუშაობთ, ასოციაცია ჩართული ვართ არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციასთან, რათა მოძიებული იქნას დონორი ნეიტრალური, რომელიც უკვე ამ საკითხზე დაიწყებს მუშაობას და რა თქმა უნდა აქტიურად იქნება რიტეილ სექტორის და ჩართული როგორც საკანონმდებლო აგრეთვე აღმასრულებელი ორგანო. აგრეთვე ძალიან საინტერესოა, რომ ვთქვათ COVID-ის პერიოდში რამდენად რთული პერიოდი იყო თქვენთვის და ვთქვათ დღეს რა სირთულეებს აწყდებით, იმიტომ რომ ყველა კომპანია თითქმის ვისთანაც ურთიერთობა მაქვს, საკმაოდ სერიოზული პრობლემების წინაშე არის. პირველი ყველაზე მეტ პრობლემა რაც არის, არის ფინანსური პრობლემა, ფინანსების მოძიება და კონკრეტულად თქვენ ვთქვათ რა პრობლემას აწყდით, ისეც რაც იყო ისეთი მნიშვნელოვანი და ის აღმოფხვრა შესაძლებელია. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ვისმენდით, რომ უნდა შევამციროთ მობილობა, უნდა დავწიოთ მობილობის ხარისხი, დავრჩეთ სახლში, არ გამოვიდეთ გარეთ. ეს ნიშნავს რას? რომ ჩვენ პროდუქციას ვაწვით მაღაზიას, მაგრამ მაღაზიას არ აქვს რეალიზაციო, ვერ ახდენს რეალიზაციას. იმის და გამო, რომ თუ ჩვეულებრივ დღეში, სადაც მუშაობს 12 საათის განმავლობაში სავაჭრო ობიექტები, ამ შემთხვევაში მუშაობდა უკვე კომენდანტის საათის რეჟიმში და შემცირებული იყო ვადა სავაჭრო ობიექტების შემცირებამ გამოიწვია რიგები, რაც ერთი ადამიანისთვის შეიძლება ეხა რაღაც 2-3 პროდუქტი უნდა იყიდოს, მაგრამ თუ დააკვირდებით ყველა სავაჭრო ობიექტში არის განთავსებული ესე, რომ შედიხარ თლიან სივრცეს არ თყავ წრეს და გამოდიხარ მერე, რაც თავის დავა შეიძლება მხოლოდ ან სიგარეტი უნდოდეს ადამიანს, ან პური უნდოდეს და მაინც გიწევს იმ დიწრეზე წასვლა და მაინც გიწევს, რომ ყველაფერი დაათვალიერო რომ მაღაზიაში და მერე გამოხვიდე გარეთ. ეს დროს წელავს, ასე რომ ვთქვათ რა. შემცირებ მაღაზიამ რადგან შეამცირა გაყიდვები, შესაბამისად შემცირდა ჩვენი შემოსავალი. ჩვენ დამოკიდებული ვართ სტაბილურობაზე, იმიტომ რომ თუ ქვეყანაში არსებობს სტაბილური მდგომარეობა და გაყიდვები მიმდინარეობს თითქმის ერთნაირად, სადისტრიბუციო კომპანიები ვცდილობთ წლიდან წლამდე რაღაც მატება გავაკეთოთ და წინ წაიწიოს კომპანია, მაგრამ ამ ეტაპზე ეს სამი თვის ჩავარდნა იმდენად მნიშვნელოვანია და იმდენად დიდად დაგვარტყა, რომ ჩათვალეთ, რომ დაახლოებით 2 წლის განმავლობაში მინიმუმ ზრდაზე კი არა, იმის შენარჩუნებაზე უნდა ვიფიქროთ, რაც წინა წლებში ქონდა და იმის გამეორებაზე, იმიტომ რომ აი ზუსტად შედარება რომ მოვიყვანოთ, აი როგორც მუჰამედ ალის ყავდა თავის სპორტის ზენიტში თავისთავად აყვანილი და მიმწყვეული ყავდა კუთხეში ოპონენტი, ეგრევე ვართ მომწყვეულები ხა ჩვენ და ვიგერიებს დარტყმებს იმას, რაც ამ სამი თვის განმავლობაში მივიღეთ. ანუ ზუსტად ეს სიტუაციაა რა, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ
Plus ამას სოფლიო ბაზარში ნედლეული გაძვირდა, მწარმოებლებმა გაგვიძვირა პროდუქცია, მოსაწოდებელი პროდუქცია, იმის გამო რომ შეიძლებოდა დეფიციტი შექმნილიყო პროდუქციაზე და განცხადებები კეთდებოდა რომ 2-3 წელი განმავლობაში შეიძლება ეს გაგრძელდეს და არ ვიცით სადამდე მივალთ და არ ვიცით რა მოხდება, ამან გამოიწვია ის რომ ადამიანებმა შეამცირეს ისეთი რაღაცეების შეძენა, რასაც მაგალითად ჩვეულებრივ მდგომარეობაში ყიდულობდნენ და მოხმარი იხმარდნენ. აქ საუბარია იმაზე რომ მე ხა პირადად ჩემი კომპანია დიმა ჯორჯია ჩვენ მუშაობთ ჰიგიენურ საშუალებებზე, უფრო კოსმეტიკური მხარე, რაც ნიშნავს იმას, რომ ხა სახში დარჩენილი ადამიანს კოსმეტიკა ისე არ ჭირდება, როგორც გარეთ გამოსულ ადამიანს. მით უმეტეს, როგორი წარმოსაჩენი ერისავართ და როგორი წარმოსაჩენი ქვეყანა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, რეალიზება დავარდნილია. რეალიზაცია დაიწია, შესაბამისად, შეუსავალი დაიწია, ჩვენ ვალდებულებები არ გავქრობია რა, ანუ ჩვენ თუ ბანკმა გადაგვიწია რაღაცა 3 თვის განმავლობაში, აი ეს გადაწევა არ ნიშნავს დაპაუზებას. ანუ ის პროცენტი, რაც ერიცხებოდა და რაც პროცენტი უნდა ყოფილიყო, ის ცენტი ავტომატურად ემატება ზემოდან. ანუ რეალურად რომ ვთქვათ, რომ თუ სიტყვაზე ესე ავიღოთ, თუ სიტყვაზე 1 მილიონი დოლარი ქონდა საბანკო სესხი, სამი თვის თავზე 1,050,000 დოლარი გაქვს საბანკო ვალდებულება. ამ სამი თვის განმავლობაში სესხმა გაიზარდა, რადგან ზირიდა პროცენტი ერთად არ იფარებოდა და მხოლოდ პროცენტი ერიცხებოდა ამ სამი თვის განმავლობაში, ისევე გადასახდელი ეს თანხები არსად არ წასულა. ისევე ჩვენი ვალდებულებებია. ამასთან პლუს ამას ის ვალდებულებები, რაც მომწოდებლებთან აგვაქვს ჩვენ, იგივე თურქულ კომპანიებთან, იგივე ინდონეზიურ კომპანიებთან, რომელიც გასასტუმრებელია უცხო ვალუტაში, რაც არის ყველაზე. უცხო ვალუტაში და ეს უცხო ვალუტა დამოკიდებულია ისევე ადგილობრივ სტაბილურობაზე. ხა მე მაგალითად, როცა 60-დღიანი კონსიგნაცია გაქვს წარმოებელთან ან 30-დღიანი კონსიგნაცია გაქვს წარმოებელთან, როდესაც ყიდულობ იქ პროდუქციას და მოგაქ ორი თვის თავზე აღმოჩნდება რომ რო გავალაროთ ის დოლარი 100,000 რო იყო გადასარეცხი, აღმოჩნდა რომ 130,000 ლარია გადასარეცხი. მაგრამ მე ის როცა შემოვიტანე და პროდუქცია ფასნამატი გაუკეთეთ და ფასში ავიყვანეთ, ეს ფასი უკვე ჩავთვალოთ რომ შეამცირა მარჟა, ის მარჟა რომელიც დამოკიდებულია თანამშრომლების ხელფასების გადახდაზე, საშემოსავლო თანხების გადასახდელზე, დღეგებზე, ოპერირებაზე და მუშაობაზე რა. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ აქტიურად და კაფეოდ ახსნა რეზომ იმ პრობლემების შესახებ და იდენტიფიცირება გააკეთა, რაც არის და დამერწმუნდეთ, კიდე უფრო გაცილებით მეტი არის და არა მხოლოდ დიმეს ჯორჯი, არამედ ფაქტიურად ყველა კომპანიას მინიმუმ 1 წელი მაინც ჭირდება, რომ იგივე ზუსტად იმ მდგომარეობაში მოვიდეს კომპანია და დაჭდეს იმ მდგომარეობაზე, რაც იყო თქვათ თებერვლის დასაწყისში, მინიმუმ 1 წელი, თუმცა არის კომპანიები, რომელსაც შეიძლება 2 წელიც კი დაჭირდეს. რომ უბრალოდ აგეს, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო და ხმამაღლა თქვა, სანამ ეთერი დასრულდება რა. საუბარი გქონდა, სანამ დავიწყებდით, პირდაპირ ეთერში შემოვიდოდით, რომ კომპანიაში შევიდა შესამოწმებლად აუდიტის სამსახური და არა მარტო დიმეს ჯორჯიაში, არამედ სხვადასხვა მცირე და საშუალო კომპანიებში შესული. მინდა რომ სახელმწიფოებრივად იფიქროთ, ჩემო კარგებო რა. დღეს ის პერიოდი ნამდვილად არ არის, რომ კომპანიები, რომლებსაც ისე და სერიოზული პრობლემები აქვთ და გადარჩენაზე არიან, ზედმეტი რესურსი დახარჯონ იმაზე, რომ ვიღაცა შევიდეს და ამოწმოს. არავინ არ გაურბის შემოწმებას და ზუსტად ვიცი, არავის ამის პრობლემა არ აქვს. მაგრამ დღეს გაცილებით მეტი პრობლემის წინაშე დგას ნებისმიერი ბიზნესი და აცადეთ უბრალოდ ამოისუნთქონ. ეს ძალიან ნეგატიურად აისახება და მიხარია რომ განახლდა ჩვენი ეთერი და ნებისმიერი კომპანიის იდენტიფიცირებას მოვახდნენ, ვის რა პრობლემა შეექმნა და რატო შეექმნა, დამატებით ხელოვნურად სახელმწიფოს ჩართულობით. კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ რა თქმა უნდა, არავინ არ არის იმის წინააღმდეგი, რომ კომპანიები შემოწმდნენ, მაგრამ არა ისე მასიურად და მასშტაბურად ცირე და საშუალო ზომის კომპანიების შემოწმება ეხლა პანდემიის გადავლის შემდეგ, გადავლილია თუ არა ეს კიდე არ ვიცით, როდესაც საკმაოდ სერიოზული ზიანი მიიღეს კომპანიებმა, იფიქრეთ სახელმწიფოებრივად, რომ ქვეყანა ერთად გადავარჩინოთ, ისედაც სერიოზული განსასწრების წინაშე ვდგავართ და სერიოზული ომი ჯერ კიდე გავლილი გვაქვს თუ არ გვაქვს გავლილი, არ ვიცი და რამდენად სერიოზული ეკონომიკური პრობლემები გველოდება, ალბათ თქვენ კიდე ჩემზე უკეთესად იცით. ასე რომ სახელმწიფოებრივად იაზრო. გავაახლებთ ინფორმაციას ყველა კომპანიასთან დაკავშირებით. მადლობა იმ საინტერესო სტუმრის წარდგენისათვის. ივე ჭყონია საქართველოს ინსტრუქტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი და რამაზ მამასაშვილი დიმე ჯორჯიას დამფუძნებელი დირექტორი იყვნენ ჩვენთან საქმენდილას ეთერში.